იღუმენი ნიკონი, წუხარებები. როგორ გრძნობ თავს, მოწყინება ხო არ გერევა, არ უნდა დაემორჩილოთ მოწყინებას და რტვინვას ჩვენი სნეულებებისა და მწუხარებების გამო, რადგან ღმერთმა უფრო მტკიცე კანონი დაგვიდგინა, ვიდრე ცა და ხმელეთია კანონი, რომ მრავლითა ჭირითა ჯერ არ სჩვენდა შესვლა ის სასუფეველს საღვთისასა. დღეს კაცობრიობის ცხოვრების ისეთ პერიოდში ვიმყოფებით, როცა ადამიანები მხოლოდ და მხოლოდ მწუხარებების უტრტვინველად დათმენით, ღვთის რწმენით და მისი გულმოწყალებაზე სასუებით ცხონდებიან. სხვანაირად დღეს ვერავინ ცხონდება. ჩვენი დროისთვის ერთადერთი გზაა დარჩენილი, მწუხარებების დათმენა. ღირსი ისაკ ასური წერს, რომ ღმერთი შეიწირავს შენგან სულთქმათა, სიღრმისაგან გულისა შენისა უფრო ის საკვერთხთა და შესაწირავთასა, ხოლო ყოველი მწუხარება, რომელსაც გონიერი ავაზაკის მსგავსად უტრტვინველად მივიღებთ ღვთისგან, კერძოდ ვიფიქრებთ, რომ მწუხარებები ჩვენი ცოდვებისათვის, ჩვენს საცხოვნებლად და განსაწმენდლად გვევლინება და შესაბამისად სამართლად ღირსი, რომელი ვქმედ მოგვეგების, უფლისათვის დათმენილ მწუხარებად მიითვლება. ჩვენი პირადი ჯვარი ქრისტეს ჯვრად გადაიქცევა და ჩვენ მისი მეშვეობით ვსხონდებით. უკეთ მისთანა ვივნოთ, მისთანაცა ვიდიდნეთ. ამბობს პავლე მოციქული. მწუხარებისა და მოწყინების წუთებში კარგი იქნება გავიხსენოთ ღირსი ისაკ ასურის რჩევა. მუდამ გახსოვდეს ტანჯულთა და ჭირში მყოფთა, მაგალითად საყრობილეში, გადასახლებებსა და სხვა ამგვარ ადგილებში უმძიმესი მწუხარებები, რათა მადლობა აღვვლინო ღმერთს შენი მცირე უმნიშვნელო მწუხარებებისთვის და შეგეძლოს მათი დათმენა. მწუხარებებში, რომლებსაც სიხარული და უფლისადი მადლიერებით მოვითმეთ, უფალი ხომ ტანჯვის გზით გვაცხონებს. სულიერი სიხარულია დაფარული, სიხარული სულიერი აღმასვლისა ძალითი ძალად. რაც უფრო მეც შრომობს კაცი ცოდვებისაგან თავის განწმენდისათვის, უკეთური აზრების, გრძნობების, ცოდვილი ან თუნდაც ფუჭი სურვილების აღხოცვისათვის, რაც უფრო მეტად აიძულებს თავს, რომ გამუდმებით, სუფთად, ყურადღებით, მთელი გულით და მოშიშებით ილოცოს, მით უფრო კარგავენ ძალას მწუხარებები, მით უფრო იოლდება მათი მოთმენა, რადგან მიზანი, რომლისთვისაც საჭიროა და რომლისთვისაც გვევლინება მწუხარებები, მხოლოდ ამ გზით მიიღწევა. შრომით, თავისი იძულებით, მცნებების შესასრულებლად, გულის ტკივილით, იმის გამო, რომ ვერ ვახერხებთ მცნებების ჯეროვნად შესრულებას. ასეთ გულის ტკივილს და სიკეთისათვის თავის იძულებას ყველა სხვა საშუალებისა და მწუხარების შეცვლა შეუძლია. განსაკუთრებით უნდა ვადევნოთ თვალი საკუთარ თავს, რათა მოყვასის მიმართ მობიერები და კეთილები ვიყოთ. მოყვასშია ჩვენი ცხონება, ამბობს ღირსი პიმენი დიდი. ეს ნიშნავს, რომ თუ ადამიანს სწორი დამოკიდებულება აქვს მოყვასისადმი, ანუ ასრულებს წმინდა მცნებას, შეიყვარო მოყვასი შენი ვითარცა თავი თვისი, ამის მეშვეობით აუცილებლად შეძლებს ყველა სხვა მცნების და მათ შორის უმთავრესის ღმერთის სიყვარულის მცნების შესრულებასაც. არ შეიძლება გიყვარდეს ღმერთი და ამავე დროს თუნდაც ერთი ადამიანის მიმართ იყო მტრულად განწყობილი. ეს სრულიად აშკარაა.
შეუძლებელია ერთსა და იმავე სულში სიყვარული და სიძულვილი ერთად არსებობდნენ. ან ერთი უნდა იყოს, ან მეორე. თუ მოყვასის სიყვარული იქნება, იგი ღვთის სიყვარულსაც წარმოშობს. ერთიცა და მეორედ სიყვარულიც საიდუმლოა და სრულიადაც არ არის ის, რაც ჩვენ ძველი კაცის შესახებ ვიცით. მხოლოდ გამოცდილება უჩვენებს ადამიანს ცნებების მთელ სიღრმეს, სულის განახლების, კვალ და კვალ მათი მცნებების შესრულების საშუალებით. აი რა გამოვიდა, როცა კალამს მოვკიდე ხელი შენთვის წერილის მოსაწერად. ცხონდი, ნუ მიეცემი მოწყინებას, ნუ რტვინავ, ნუ რავის აწყენინებ ყვახე სიტყვით, ილოცე, მუდამ ეცადე, ღმერთი ჰყავდეს თვალწინ.